Com Isaac. Hello, Kenny. I have live she watching. Hello. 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 Did you go live she watch? Live she watch. No, let's see. How should I? How should I? Ich habe schon ein bisschen darüber live gechattet, darüber Stress. Und ihr Boot hat ihr am Bauschubs. Alle Maschinen, Mama. Auch mal, ich kenne es ein paar. Oh, Mama. Lass doch mal kurz. Mir. Mama. Ioane, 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 Ioane. Mama, wenn du zu Papa gehst, dann gebe ich dir morgen Schokolade, okay? Mama. Und dir auch, ja? Wenn Papa jetzt... gibt uns keine Schokolade. Papa gibt uns keine Schokolade. Ich gebe euch Schokolade, ja? Ertiți, dedico, una vela para co. Mego breps, pauschweps. Süße, kannst du die Kinder mitnehmen, bitte? Mego brepo. Ese egi, pauschma damiso kitua. Deda, kule bilato guax. Ai am bai dera kitua damiso kitua da. Au, au, metkina, dedico. Ai, kekup, kekup. Marta Chemi Life, ja. Marta Chemi Life, ja. Komm. Wo die Zauge ist, hat ich am Megobrebs, da hat so eine Zauge ist, ha? Ich glaube, ich habe jetzt Megobrebs, da hat der Back. Schema Seba, Max. Ich habe in der Life, ich habe jetzt aber so Schema Messer, aber ich habe jetzt Zauge, Zauge, Zauge. Zauge, die Tore, Adamatz hat es. Ich habe jetzt eine Schiele, Zauge, Zauge. Damals did the go gavag zelo life. Gavag zelo. Lemindo. Sveli kakis kai khadem. Erti sitqit bavshobi da chven. Ekha konda saubari me da cheme uglas ro. Dedigo metkina ro matqav. Rom saidan sheizleba Saidan შეიძლება დაიწყოს დეპრესია და დეპრესია შეიძლება დაიწყოს 3 წლის ასაკიდან სხვათა შორის. Გაჩნია რა მხოლოდ რამას გადაიტანს ადამიანი. Რა არის? Мама, შენ გინდა ლაიფი ჩაწერა, მოდი. Და როდესაც დეპრესია გადატანილი ადამიანი უფრო სწორედ მამა ტრავმა გადატანილი ადამიანი დეპრესიაში და მეხება დეპრესიაში არა დედიკო გვიანია უკვე შენთან ახლა უნდა დაიძინო შენთან გეძინო მამა კაი სხვათა შორის ბავშვები ყოველთვის ესე 9-10 საათი წვებიან ხოლმე და ეხლა ცოტა გვიანია არ დაიძინეს მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა თურმე ბავშვებისთვის ძილი რომ მათ არ იცენ ესე თავისით არ წავლენ ლოგიში არ დაიცინებენ თუ არ ასწავლე შენ თვითონ არ წახვედი ჩაუწეთ ლოგიში წავიკითხე ზღაპარი და არ ასწავლე გაძინება და ეს დიდად ზოგავს მათ ნერვებს წავედით ახლა წამ თქვენ დარჩით თუ გინდა მე წავედი ხო და აი მაგალითად დეპრესიაზე ქონდა საუბარი რომელი ასაკიდან იწყება დეპრესია და depresia. Ui, ce-ai găsit, Dedico? Adechi, adechi, adechi. Acum ăla, da? Adechi, Dedico, adechi. Mai. Ai, ce-a dat, amico? Poți să nu schlafen zu gan? Nu ați zis că nu ați zis că Wo ist dein Schlafanzug? Bleib mal kurz. Wo hast du den Schlafanzug?
Ui, ნახე რა სკო. ფილტრი, ფილტრი. ხო, უნდა განახოთ ერთი რა. აი, ხო არის ახლა ესეთი ადამიანები, რომ განიკითხავენ დედებს. რომლებსაც არ შეუძლიათ ბავშვებთან ურთიერთობა რა. აი, მაგალითად, თავი საკუთარ ბავშვებთან ვერ არიან ისე, ვერ გამოხატავენ სიყვარულს, თქვათ, ვერ გამოხატავენ, ვერ ეთამაშებიან, ყოველწუთს ვერ იქნებიან ისეთები, როგორც ბავშვებს სურთ, ხომ? ეს უნდა იცოდეთ, მეგობრებო, რომ მოდის ღრმა ბავშვობის ასაკიდან. და როდესაც ესე ჩვენ ცხოვრებას გადავხედავთ, თუ გვახსოვს ჯერ კიდევ, მივხვდებით, რომ იქ სადღაც რაღაც შეიძლება გამოგრჩა, ან ყურადღება არ მივაქციეთ, ან სულაც ისე გავატარეთ, რომ მე რა დედამ გააკეთა ეს და დედა იყო და სხვას რას ვიზავთ, პატივი ეცი დედასა შენსაო და ასე შემდეგ. მე მინდა ახლა განახოთ ერთი სურათი რა. აი, ეს არის ჩემი ნახატი. დედიკო, ახლა არ გამაბრაზო, წადი მამიკოსთან და დაწექი. ჩო? ოდი. მე აქ საუბრობ, ლაივს ჩავწერ და მოვალ. კარგი? არ გააფუჭო ახლა ეს. აი, ახლა აი ამ პატარაბის ძალიან უყვარვარ მე. მოთხრილი აქ პირი. სულ. მიდი ახლა. არ გამაბრაზო, კარგი? ხო იცი რომ გაუბრაზდები, იცი? უნდა ვილაპარაკო, თუ გინდა დაჯექი აქ და წნარად იყავი. ეხლა რა მინდოდა მენახებინა? ეს სურათი, ეს არის ნახატი, რომელიც დავხატე ერთ-ერთ ჩემს საყვარელ მეგობართან, ასევე თერაპევტთან. და გამოვიდა ისე, რომ გავიხსენეთ, რომ აი თქვა ერთ-ერთი ჩემი ბავშვობის ტრავმა რომელია რა და ეს ერთ-ერთი ჩემი ბავშვობის ტრავმა უკვე თქვენთვის მოყოლილი მაქვს, ამას არ უნდა ბევრი საუბარი. როდესაც ძენამ გადაწყვიტა, რომ თმები შეგაჭრას ბავშვს, რომელიც თმებით თამაშობს და ეს მისთვის აუცილებელი ატრიბუტია, თუ რა ვიცი, ორგანოს ნაწილია, როდესაც ბავშვი თმებს ეცნობა და შენ მას ამ საკითხში დაასაჭურისებ, ეს ერთგვარი სადიზმია, რომ ესე რა ვთქვა. თუმცა ამას ბევრი ქართველი მშობელი ყურად არიღებს და ბავშვების უფლებებს ანუ თავის თავზე, ანუ თავის პასუხისგებლობის ქვეშ აყენებს და ამბობს, ის გამორთედედი პოეტი ჭუჭი. და ამბობს, რომ ჩემი შვილია და რასაც მინდა იმას ვუზავ. აი, ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული, რაც კი მშობელმა შეიძლება შვილის მიმართ განახორციელოს. იმიტომ რომ ეს არის ძალადობა. ჯერ ერთი ჩენი შვილი არ არის, ის არის ღვთის შვილი. ყველა ნებისმიერი ადამიანი არის ღვთის შვილი, უნდა იცოდეთ ყველა თქვენ აი გარეთ ვისაც შვილები ყავთ. გყავთ და იცოდეთ ის, რომ ნებისმიერი მათი მოთხოვნილება არის რა ქვია მაგას? სრულყოფილი კი არა და დამავიწყდა სიტყვა. მათი მოთხოვნილება არის სრულუფლებიანი. ნებისმიერი მოთხოვნილება, რაც ბავშვებს გაუჩნდებათ, არის სრულუფლებიანი. აი, მაგალითად, მას მოუნდა პირში ჩაიდოს რაღაც ნივთი და გასინჯოს ის რა გემოსია, ხო? ეხლა თუ ის საწამლავი არ არის, მეგობრებო, აქ მე რასაც დავაკვირდი, როგორ ზრდიან ბავშვებს, ყველა უშლის. ყველა რაღაცას უშლის, რომ ხელი არ ჩაიდო პირში, ის არ ჩაიდო პირში, ის არ ჩაიდო პირში, არ და ბავშვ ანალური ისა აქვს, რა ქვია, ფაზა. ანალური ფაზა არის ის, როდესაც იგი პირით იწყებს სამყაროს აღქმას, ხო? აი, ამას ქვია ფსიქოლოგების ენაზე თუ რა ენაზეც ანალური ფაზა ქვია, როდესაც ბავში იცნობს პირის მეშვეობით სამყაროს. და თუ ეს მან არ გაიარა და აქ ხელი შეუშალა მშობელმა იმის მიზნით, რომ ეს ჭუჭყიანია, ის მაინც ჩაიდებს და მაინც ის ჭუჭყი მოხდება პირში, მაგრამ
რა თქმა უნდა, იმ შენ დაშლით ბავში იღებს ტრავმას. ეხლა რა ტრავმებს იღებს ბავში? მაგალითად, როდესაც შენ ამდენი ნეგატივით ერთი წუთი მალაპარაკე, ვესაუბრები ხალხს, რომ ამდენი ნეგატივით ბავშვს ყურებს უხრიტავ და უშლი ის, რასაც ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ეს არის ბიორითმული პროცესი, როცა ბავში იწყებს ან ფეხის პირში ჩადებას, ან ხელის პირში ჩადებას. ეხლა ახტება და ახტება ზოგიერთი და იტყვის, რომ ეს რა რეებს ლაპარაკობს, მაგრამ გეუბნებით რა, რაც ვისწავლე იმას გასწავლით, რომ თქვენც ისწავლოთ. ამას გერმანიაში უკვე ფსიქოლოგები, უკვე ბავშვთა ექიმები მშობლებს ასწავლიან და აქ რომ არავინ არ გასწავლით, იქნებ მე გასწავლოთ რაღაცნაირად, იმიტომ რომ ხედავ რა გარეთ ბავშვებს როგორ ექცევიან, გული მიკვდება. იმიტომ მიკვდება გული, რომ ჯერ კიდევ ეს დანგრეული სისტემით, როგორითაც ჩვენ გავიზარდეთ, ისე გადააქვთ ბავშვებზე და ეს არ გამოგადგებათ, მაგრამ თქვენ ხელში გაიზრდებიან ეგრე ნერვიული ბავშვები, ფსიქი ბავშვები და პუპერტეტის თინეიჯერობის ასაკში ყოველთვის თქვენს წინააღმდეგ წავლენ. იმიტომ რომ თქვენ არასდროს არ მიეცით ბავშვს განვითარების უნარი, უფლება. ხდებით? რატო არ მიეცით ბავშვს განვითარების უფლება? იმიტომ რომ თქვენ ნასწავლი ქონდათ, ის ჭუჭყიანია, იმის პიში ჩადება არ შეიძლება, იმის ესე ჩაცმა არ შეიძლება, იმის იქ გავლა არ შეიძლება, იქ დადგომა არ შეიძლება, გადმოვარდება და ყველაფერს უშლით რა, აბსოლუტურად ყველაფერს. როცა ბავშვმა უნდა ისწავლოს რა არის ტკივილი, ტკივილი თუ არ ისწავლა ბავშვმა, მას უკვე დარღვევები აქვს, ანუ ტკივილის სწავლა არის ის, მაგალითად დანაინტერესებს ბავშვს, აიღებს და ის მარტო გაიჭრის, თიც არ მოიჭრის ბავშვი, გაიჭრის. ეს მისთვის აუცილებელია. ჩემ ბავშვებს რამდენიც გინდა, იმდენჯერ აქვს გაჭრილი ხელი და იმდენჯერ აქვს დაყრილი ტანსაცმელზე დალაქავებული საჭმელები, მაგრამ კარგი ის არის, რომ თვითონ იციან, რომ დანა ჭრის და მტკივნეულია და თვითონ იციან, როგორ უნდა ჭამონ. 3 წლის ბავშვი, 4 წლის ბავში რომ თავისით ჭამს, ეს უკვე მიღწევაა, მეგობრებო. იცოდეთ რა, თქვენს თავზე იმუშავეთ და თქვენს დარღვეულ ფსიქიკაზე იმუშავეთ და არა ბავშვებზე. როდესაც ბავშვს სურს ირბინოს, მიეცით მას უფლება, რომ ირბინოს. გაიოფლოს, გამოუცვალეთ. არ გაცივდება გაუფლიანებით. გაციება ვაფშე არ ეკუთვნის გაუფლიანებას. მაგალითად, თუ ბავშვს სურს აიღოს დანა და დაჭრას კარტოფილი ისევე როგორც შენ ჭრი, მიეცი მას მაგის უფლება, რა თქმა უნდა მეთვალყურეობის ქვეშ, რომ მზად იყო თუ რამეს ხედავ ისეც, რომ საშიში ხდება უკვე ისეთი, რომ შეიძლება მართლა მოიჭრას თითი, იქვე იდგე. მაგრამ ჩვენ ვაძლევთ ხოლმე ისეთ დანას, წვეტი რომელსაც არ აქვს, მაგრამ ჭრის. ეს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ იცით, მეგობრებო? უნდა დატენო, ხო, მოძებნე ის დამტენი და დატენე. რატომ იცით, მეგობრებო, როდესაც ბავშვი გიყურებს და შენ ხარ მისი მისაბაძი ობიექტი, ხო? თუ სუბიექტი. და ბავშვს შენ უშლი, ერთი წუთი დედიკო საუბრობ, ძალიან ხო იქ არის და დატენე. შენ ხო ტენი ხოლმე კარგად? ჩემს გარეშე ხო ტენი ხოლმე? ეხლა რა დაგემართა? აბა მაჩვენე. ეს არის ჭირდა. არა აქვს შესაძლებელი? მაშინ სხვა უნდა მოძებნო. მეორე საწაიღე მოძებნე. ეს არ ერთდება. ეს არ არის მაგის. შენ რომ მას უშლი, რომ შენ არ შეიძლება, ის იქვე კარგავს სურვილს. აი მაგალითად შეიძლება ბავში გამხდარიყო ძალიან კარგი მზარეული და შენ დაუშალე. უბრალოდ დაუშალე და იმას სურვილი აღარასდროს გაუშალე. დედა მოძებნა მაგნამა. მომიშვენეთ, ეხლა არის ძალიან გვიან. ეს აღადაგჭირდება შენ. შეჯობია წახვიდე დაიძინე. ხვალამდე გაუძლებს. გაუძლებს ხვალამდე, კარგი? დედა. დამდელი. ეგარი. დაინახე სადარი, ხო? ხო, და კიდევ რა არის მნიშვნელოვანი, ცით? არ წამოხდეთ და არ დაუწყოთ რაღაცას ძებნა. აი ხლა ეს ხომ მეუბნება, რომ ვერ ეძებს თვითონ, ვერ იპოვა დამტენი. არა და ძალიან კარგად იცით სად არის, ხო? თქვენ თუ მას მოუძებნით, ჩაუდებთ პირში, მისცემთ ყველაფერს, ის ვერ ისწავლის თვით. დამოუკიდებლად ყოფნას ვერ ისწავლის, მეგობრებო. და იცოდეთ რა, დამოუკიდებლად ყოფნა 3 წლის ბავშვს უნდა შეეძლოს.
დამოუკიდებლად ყოფნა არის ის, რომ მან უნდა იცოდეს, რომ ადგება დილით, როგორ წავიდეს ტუალეტში, როგორ დალიოს წყალი, როგორ გამო ყველაფერი უნდა იცოდეს. ეხლა იცი რატო არიციან ხოლმე ძირითადად, იმიტომ რომ ჩვენ ვუკეთებთ ყველაფერს, აი დედები ვაკეთებთ ძირითადად დანაშაულს, რომ ჩვენ ვუკეთებთ ყველაფერს. აი მაგალითად, ჩემ დედამთილს ჰქონდა ჩემთან იმის პრობლემა, რომ ჩემი ბავშვები ეზოში მარტო იყვნენ. არა და ჩემი ბავშვები ეზოში მარტო იყვნენ უკვე ძალიან ხშირად და მე ვიცოდი რომ ჩემ ბავშვებს შეუძლიათ მარტო ეზოში ყოფნა და მისთვის იყო წარმოუდგენელი ეს. იმიტომ რომ იმას ისე აქვს ნასწავლი რომ ბავშვ ყურადღებით უნდა მოექცეთ. ანუ ძალიან ესეთი კრუხი დედები რო არიან. არ არის ეგ უყურადღებობა პირიქით. ყურადღება არის ის რომ შენ იცი გარეთ ბავშვები რას აკეთებენ. დედა. აი იქ არის, მე მგონი იქ არის, ხედა, აგე თეთრი. ხედა? ზედმეტი ყურადღება ბავშვს აფუჭებს. ზედმეტი შიში, აი ეს შიშები რომ ბავშვს ყოველჯერზე უშლი. ეს დიდია? მაშინ შენ დედიკო, შენ ხო გქონდა დღეს დამტენი, სად დააკარგე? აბა მიდი, მოძებნე, მოძებნე. და ბავშვს თუ არ ასწავლე, თვითონ როგორ უნდა გააკეთოს ყველაფერი? შენ გყავს შეზღუდული უნარის, შეზღუდული უნარის მქონე ბავშვი. ესე გამოდის რა. მომისმინე დედიკო, ეხლა თუ ბევრს იწუწუნებ, დავიცხებ ყვირილს. მოდი. შენ გქონდა ეგ დამტენი და იკითხე სად არის. თუ მამიკოს აქვს, კითხე, მიდი. კითხე მამიკოს, ხო არა აქვს დამტენი? არა. არა აქვს. კარგი, წამოდი მაშინ დავიძინოთ. მე დავტენი, ვიპოვი დამტენს და დაგიტენია დღეს. შენ დაიძინე ახლა. დღესაა. ახლა დაგიტენი, შენ დაიძინე და მე დაგიტენი. მე დაწექი. ადგილი აღარ არის? მოძებნე ადგილი. ადგილი აღარ არის. და კიდევ ერთი რამ მინდა გთხოვოთ, მეგობრებო, და ეს არ არის ადვილი, მაგრამ მინდა გთხოვოთ. ბავშვებს. ბავშვებმა თვითონ არიციან კბილების გახეხვა. და ანუ გონიათ რომ კბილებს დაიცვლიან და მერე ყველაფერი კარგად იქნება. ეგრე მოუვიდა დედაჩემს, რომ უკანა კბილები გამიფუჭდა 9 წლის ასაკში. საერთოდ, როდესაც ბავშვის ასაკში კბილები დასაცვლელი აქვს, გასაგებია რომ შეიძლება გაუშავდეს, კარიესი გაუჩდეს და ის მაინც უნდა ამოიძრეს, მაგრამ არსებობს მეხუთე კბილი, რომელიც ამოდის და ის აღარ იცვლება და ის წინა კარიესი, რომელსაც აქვს გაჩენილი, გადადის იმაზეც და ის ფუჭდება თავისთავად. ამიტომ ბავშვებს გასაგებია რომ ძალიან ბევრ კბილს ვაჭმევთ ხოლმე, ეგეც რა თქმა უნდა ძალიან დიდი დამაზიანებელი რაღაცაა ბავშვებისთვის. ეს არის როგორც კოკაინი, ჩვეულებრივად დაშვებული იყოს კოკაინი ადამიანებისთვის, აესია ბავშვებისთვის დაშვებული შაქარი და ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას, რომელიც პირდაპირ უნადგურებს ბავშვებს ფსიქიკას, პირდაპირ უნადგურებს ბავშვებს ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ბავშვის ორგანიზმს არ შეუძლია გადაამუშავოს შაქარი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის ნება დართული ნარკოტიკი ბავშვებისთვის. და როდესაც კბილს ჭამთ, კბილებიც მალე ფუჭდება, იმიტომ რომ მთელი მჟავა, რომელიც ორგანიზმში უნდა იყოს და დაბალანსებული, ირღვევა ამის ნიადაგზე, მერე რა თქმა უნდა კუჭნაწლავში თავისთავად ჩდება პარაზიტები. პარაზიტები აფუჭებენ კბილებს და ასე შემდეგ, მთელი ჯაჭვური რეაქცია არის, მეგობრებო, და ამიტომ გაფრთხილდით რა. გასაგებია რომ ყველგან სადაც მივალთ დღესდღეობით ძალიან ძნელია რომ ტკბილეული ავიშოროთ თავიდან და თუ ერთხელ გაასინჯე ბავშვს ტკბილეული, უკვე დარხეული გვაქვს იქ და იქ დამთავრდა ჩვენი კეთილაღზრდა.
იმიტომ რომ ერთხელ თუ გაასინჯებ ბავშვს ტკბილი, იმის მერე ვეღარ მოუშორებ. ამიტომ რაც შეიძლება გვიან გაასინჯეთ ხოლმე ბავშვს ტკბილი და განსაკუთრებით ეს კოკაკოლა მე ვიცი გამიგია ერთ-ერთი თერაპევტისგან, რომ ერთ-ერთ ბავშვს, რომელსაც კოკაკოლა 3 წლის ასაკიდან ასმევდნენ, კუჭი დაუშალა და გარდაიცვალა ეს ბავშვი, ვეღარაფერი ვერ უშველეს. ამიტომ რა ვიცი, აი გაფრთხილება არის საჭირო, იმიტომ რომ არც ტკბილეულს არ აწერია ზეც, რომ ბავშვებისთვის მავნებელია. არც ერთ. Da, ჩვენ თუ გვინდა ჯანსაღი თაობა ყავდეს და ჩვენნაირი თაობა არ გაიზარდოს ფსიქი და გადარეული და რა ვიცი ნარკოტიკზე არ შეჯდეს და რაღაც სხვა ძალებს არ დაეტანოს და ანტიდეპრესანტებს არ იღებდეს, მაშინ ჩვენ თავიდანვე უნდა ჩავდოთ ბავშვში ინვესტიცია ის, რომ განაის რომ ბევრი ვასწავლოთ. ბევრი სწავლა არაფერს არ შვება თუ არ აზიანებს ბავშვს. ასწავლეთ ბავშვს აზროვნება. Აზროვნება კიდე იწყება ელემენტარულიდან, რომ ბავშვმა იცოდეს, რომ შეუძლია ახტეს, შეუძლია ავიდეს საშიშ რაღაცაზე იქიდან რომ ჩამოვარდება, თვითონვე ისწავლოს ეს მტკივნეულია, ხვდები, თუ არ ასწავლეთ ბავშვს ტკივილი, იქ უჩდება უკვე ფობიები. ტკივილი, როგორ თქვა ფსიქოლოგმა ტასომ, ბავშვს უჩდება, ესე იგი, ტკივილის გაჩენის ფობია. Ანუ იმის შიში აქვს, რომ არ ეტკინოს რამე. ტკენის ნიადაგზე შეეშინდეს, ხვდები? Ანუ უნვითარდება არ ჯანსაღი ფსიქიკა და რაში გჭირდებათ. ესეთი სიფრთხილე არ არის საჭირო, მეგობრებო, რა. იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე ვაკვირდები, რომ ბევრი მიყურებს და გონიათ, რომ ისეთი ვარ, რა, უყურადღებო დედა ვარ, არა და ზუსტად ვიცი ჩემი შვილი სად რას აკეთებს, ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ გრძნობ ამას სასეცებით და როცა საშიშროება, მაშინ იქ ვარ ხოლმე. და ისე კი არა, რომ აი მე ახლა რას აკეთებ, ესე კი არა. იქ მივალ, სადაც საჭიროა, ყვირილის გარეშე და დაუჭერ თქვათ ან ხელს, ან ფეხს, ან დავიჭერ გადმოვარდა საიდანაც, ხო? Ანუ თქვენ ეცადეთ, რომ ბავში წინასწარ არ შეაშინოთ. თუ კი შენ თქვენ დაინახოთ, რომ ბავში არის ისეთ საშიშ მდგომარეობაში, რომ შეიძლება ჩამოვარდეს და მართლა დაზიანდეს, ჩუმად მიდით და დაელოდეთ დავლა, თუ ჩამოვარდება, დაიჭირეთ. ან ესეთი მომენტები არსებობს ცხოვრებაში, როცა ბავშ როგორც ესეთი ღმერთი ხო ჩვენ სულთან არ დაგვდევს, ხო? ყველაფერში ხო არ იმაშება, კაცო გსხუდავს, ღმერთი ხო თავისუფლებას გვაძლევს. მივბაწოთ ღმერთს და ისე გავზარდოთ ჩვენი ბავშვები და სულ თვალყური ვადევნოთ, მაგრამ ისე არა რომ აი შევზღუდოთ, გული შევუწუხოთ ბავშვს. იმიტომ რომ ბავშვები უკვე მუცელშივე მოაზროვნე არსებები არიან, რო იცოდეთ, რა და ეს თუ ჩვენ არ ვიცით, ანუ ჩვენ თუ გონია რომ მათემატიკაზე რო წავიყვანთ ცეკვას რო ვასწავლით, იქ ხატვას რო ვასწავლით, იქ რაღაცას რო ვასწავლით, კიდე არითმიას და იმეებს რო ვასწავლით, ეს ზრდის ბავშვს და ეს ინტელიგენს ხდის ბავშვს, არასწორია, მეგობრებო. რაც უფრო დატვირთავ ბავშვს, მით უფრო ვერაფერს ვერ მიაღწევს ამ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ვერ გაიგებს ვინ არის. პირველი რაც უნდა გაიგოს ბავშვმა, ეს არის მნიშვნელოვანი, ვინ ვარ მე. რო დასვას ეს კითხვა და კონდეს მაგის დრო. Da, ჩვენ ვიცით რომ სკოლები მაგისტვის არის შექმნილი რომ ეგ კითხვა არ დასვა, მაგ კითხვასთან არ გამყოფონ, არ კონდეს უბრალოდ მაგ კითხვის დასმის დრო. Მერე არის სასწავლებელი, მერე არის სამუშაო და მერე შეფი ადამიანი ესე გაუგებრა და იმუშავებ ვირივით და კი იქნები მუშა, მაგრამ ვერ გაიგებ ვინ ხარ შენ. ხდებით? Da, როდესაც ბავშვი თავიდანვე იწყებს აზროვნებას რომ კითხვა სვავს, რისთვის მოვედით? ეს არის ჯანსაღი. ჩემი 6 წლის ბავში ისეთ კითხვებს სვავს ხოლმე და ისეთ რაღაცებს ანალიზს უკეთებს რაღაცებს, რომ წარმოუდგენელს მე რო არ დამესიზმრებოდა. იმიტომ რატო? იმიტომ რომ მას ქონდა თავისუფალი აზროვნების უფლება. თავისუფალი აზროვნების უფლება იმ ხრივ რომ გაეგო რა არის ტკივილი თავისით, გაეგო რა არის კარგიც და ცუდიც თავისით, ხვდები? ამიტომ ნაკლებად ვზღუდავდი და ვმუშაობდი ჩემ თავზე, რომ მაგალითად აი რომ ვიცოდი რომ ეხლა არის საშიში ან პირში რომ ჩაიდებს ამას, შეიძლება მოიწამლოს, შეიძლება რაღაცა იქ ჭიები გაუჩნდეს, შეიძლება რაღაცა ის, მაგრამ ყველგან ქონდა შეხების უფლება და პირში ჩადების უფლება, ვთქვათ რაღაც ნივთის ან ფეხის, მაგალითად ფეხების პირში ჩადების უფლებას თუ არ მისცემთ ბავშვს, მეგობრებო, 6 წლის ასაკში, ამასაც გეტყვით,
და თუ ბავშვმა არ დაიწყო ფეხების პირში ჩადება, თოთო ბავშვმა, ხო? მაშინ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ამ ბავშვს კიდურების პრობლემა აქვს, თუ არ დაიწყო ჩადება და თუ დაიწყო ჩადება და თქვენ შეუშალეთ ხელი, მაშინ იმ ბავშვს აუცილებლად ფეხებზე პრობლემა ექნება. იცით რატო? იმიტომ რომ როდესაც ის იწყებს თავისი ორგანიზმის აღთქმას, ხო? აი პირის საშუალებით. მაშინ ის აცნობიერებს, რომ ეს ორგანო მას ეკუთვნის, ეს კიდური მას ეკუთვნის და ის იღებს როგორც ჩემად, ხვდები? ანუ ეს ფეხი მე ჩავიდე პირში, გავსინჯე, ვიგემე და ეს არის ჩემი, მივიღე ჩემად. თუ მას დაუშლი ხეზე, ფუის ეტყვი, ანუ ფუის ეტყვი, ის ბავშვი გაუცხოვდება თავის ფეხებთან და ეგონება, რომ ეს ფეხები მისი კი არ არის, არის სხვისი. ეს ფსიქოლოგიური საკითხია, მეგობრებო, ეს ყველაფერი მე გავიარე და მინდა თქვენს გითხრათ რა. და ხშირად გამიგია ქალებისგან, რომ ფუი პირში ჩაიდო ბავშვმა ფეხი და ფუი გამოაღებინებენ. ექვსი თვის ბავშვს ჭუჭყიანი ფეხი არა აქვს ნამდვილად და პირში რო ჩაიდოს, ეს არ არის ფუი, ფეხი არ არის ფუი. თუნდაც როდესაც ბავშვი სასქესო ორგანოთი იწყებს ხოლმე თამაშს, აქ ისეთი რაღაცა პანიკებს ტეხავენ მშობლები, რომ ამ ბავშვს შოკი ემართება. ხვდები? აი ესეთი რაღაცები აუცილებლად გაცნობიერდით, მშობლებო, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, თუკი თქვენ პანიკას ატეხთ, თუ ბავშვი თქვა თავისი სასქესო ორგანოთი დაიწყებს საუბარს, ანუ აღთქმის დაწყებას და თქვენ აქ მიანიშნებთ იმას, რომ ეს ცუდია, ან ამით არ თამაშობენ, ან ფუი ეს რა საკეთებენ, ესეთ რაღაცას თუ ეტყვით, ის დაიჯერებს, რომ ეს არის მართლა ცუდი რაღაცა, ხვდები? რაც პრინციპში მაგითი მოდივართ ამ დედამიწაზე ჩვენ, თორე ეხლა სხვანაირად აგერ კი დაიწყეს ხელოვნურად განაყოფიერებების გაკეთება. ხო და რატომ არის ფუი? არაფერი არ არის ფუი, რაც ჩვენს სხეულზეა. აი დღესაც მე ვხედავ ადამიანებს, რომლებიც სასქესო ორგანოსთან დაკავშირებით, როდესაც ხმა, რაც სიტყვას რო იტყვი, გული უსკდებათ. და რატო? ანუ რატო გისკდებათ გული? გამაგებინე და არ არის თქვენი, ღმერთმა არ შექმნა, თუ რა ხდება, რა არის მაგაში? სასირცხვილო ან საგანგაშო? ხო? აი უნდა დაფიქრდეთ, რატო? როგორც ხელი არის ჩემი, როგორც თავი არის ჩემი, როგორც ფეხი არის ჩემი, ასევე ყველანაირი ორგანო, თუნდაც კერდი, თუნდაც სასქესო ორგანო არის ჩემი, ხო? აგ ფუი არაფერზე არ უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ამით ღმერთს ვაყენებთ შეურაცხყოფას, რადგან ის ღმერთი შექმნილია და ახლა შენ თუ ღვთისმშობლობაზე ფუის ამბობ, მაშინ ანუ ძალიან დარღვეული გაქვს თავში ყველაფერი რა, იმიტომ რომ შენ ვერ გაგიგია რა არის ფუი და რა არ არის ფუი, ხო? ეს არის გასარკვევი, კიდე ის არის გასარკვევი, რომ ახლა ნახე, ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ უნდა დაუჯეროს უ ყოველთვის უღდელს მაგ საკითხში. აი როდესაც ბავშვი იწყებს, ვთქვათ, ესეთ ასაკში, მასტურბაციის ასაკში, როდესაც ბავშვები იწყებენ მასტურბაციას, ყოფილა შემთხვევები, 4 წლის ასაკშიც კი დაუწყიან ბავშვებს ესეთი რაღაც, თუ კი ნერვული ფონი ამაღლებულია. ანუ თუ ოჯახში არის სულ კივილი და წივილი და ან სულაც არ არის საჭირო კივილი წივილი, შეიძლება სულ ჩუმად იჯდნენ ადამიანები, მაგრამ ნერვული ფონი იყოს აწეული ბავშვის მდგომარეობაში, მაშინ ეწყებათ მათ ადრეულ ასაკში მასტურბაციის ნიშნები. როგორ გიხდებათ 7 საუბარი და რა სწორედ აზროვნებთ? გეთანხმები, ბავში ცოტა მაინც თავისუფლად უნდა აღზარდოთ. აზროვნებაც აქედან იწყება, როდესაც ბავში აანალიზებს თავისი ქმედების ხან გამოუვა ხან არა და ბავში ეჩვევა აზროვნებას, ცხოვრებას, სწავლობს. ხშირად მშობლები ვცოდავთ, ხო? ხო, აი გულიკო, მართლა ეგრია, იმიტომ რომ ვინც დააკვირდა ამ პროცესს, რა პროცესია, ხო? ყველა თავის თავში იპოვის პრობლემას, იმიტომ რომ ისეთ რაღაცაზე ხან ბავშვს უშლი ხოლმე, რომ შენც მიღებული გაქვს ეს პროგრამა, ხვდები? რაღაც ჩაწერილია შენში თითქოს, რომ ეს ეგითხრა დედამ, შენც ბავშვს ესე უნდა უთხრა, მე იმანაც ისე უნდა უთხრეს და აი ესე წავიდა დარღვევა. ეხლა რაც შეეხება გავაგრძელება მასტურბაციის დროს, როდესაც მასტურბაციის დროს ბავშვი იწყებს ამ ქმედებას, ხო?
ესე იგი, თქვენ უნდა მიხვდეთ აქ, რომ თქვენს ბავშვს აქვს ემოციური ფონი. Ხომ? ემოციური ფონი, როდესაც ის გამოხატავს, ანუ თავისი სტრესს გამოხატავს აი ამ სახით. Რა თქმა უნდა, ამაზე არ უნდა ატეხოთ პანიკა და არ უნდა უთხრათ, რომ მამაოსთან წადი და მოინანიე, იმიტომ რომ ბავშვმა სულ არ იცის და იმ მიზნებით, რასაც ჩვენ მაგალითად ფიქრობთ, რომ ეს არის დანაშაული, ისინი არ ფიქრობენ, რომ ეს არის დანაშაული, ეს არის ბუნებრივი პროცესი მათთვის, ანუ თავისით მოხდა. Და თუ კი შენ ამ ბავშვს დააჯერებ ეს, რომ არის ეშმაკისეული, რაღაცებს მოუყვებიან ხოლმე ისეც, რომ შეაშინებენ ხოლმე ბავშვებს და მერე იმდენად მოქმედი. მე მინახია ეგეთი ადამიანები, რომ თავის თავში იკეტებიან, მერე რაღაცა ფანტაზიებს გამოიმუშავებენ, რაღაც წარმოდგენებსაც შეიქმნენ და იქიდან ვეღარ გამოდიან ხოლმე. გვიან ასაკამდე ვეღარ გამოდიან ხოლმე და მერე რა თქმა უნდა ასეთი ადამიანები რჩებიან მარტოხელა ან ქალები ან კაცები. იმიტომ რომ ისეთ დროს დაგაზიანა მშობელმა, რომ წარმოუდგენელია შენთვის. ანუ ამ დროს შენ ეცნობი ახალ სამყაროს, ხდები ბავშვი ეცნობა ახალ სამყაროს და შენ კიდე ამაზე უმატებ ცეცხლზე ნავთს უმატებ, რომ ეს რა ხდება, უხ რა გააკეთე, შეცოდე. Არაფერი არ შეცოდა, მეგობრებო, ჩვეულებრივი მომენტია ეს და უნდა უთხრათ და ეცადოთ, რომ მათი ემოციური მდგომარეობა დააწყნაროთ და მისი მოთხოვნილებაც ამასტურბაციის მიმართ შემცირდება. მაგრამ ვაი რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ ჩვენი თავების შეცვლას და ამ პროცესის ჩვენ თავებში გაჩერებას. რა პროცესის ახლა ნახე, როდესაც ბავშვის ის ჩვენს გვერდით და მე და ჩემმა მეუღლემ დავცხეთ ერთმანეთს. ანუ სიტყვაზე ვამბობ რა, მე და ჩემმა მეუღლემ კი არა, მაგრამ ხო ხდება ხოლმე ეგეთი მომენტები, რომ შეყვებიან ცოლქმარი ერთმანეთს, ისე რომ ბავშვს საერთოდ იგნორს უკეთებენ, რომ იგზის. ესენ ჩხუბობენ. ბავშვი იქ ზის და ვერ იგებს საერთოდ ვერაფერს, რატო ჩხუბობენ ეს მშობლები. განიცდის გონია თავისი თავი დამნაშავე და ფიქრობს, რომ მათ გულისთვის ჩხუბობენ ესენი და იკეტება თავის თავში და უკვე უყალიბდება ფსიქოზი. ანუ იწყება უკვე აქ დიდი დეპრესიები, ხვდები და თუ ვთქვათ, აი დააფიქსირეთ ესეთი რაღაც, რომ თქვენ შენ და შენმა მეუღლემ, ან შენ და შენმა დედამთილმა, ან შენ და შენმა მამამთილმა დასცხეთ ერთმანეთს და ბავშვი იქ არის და უყურებს ამ ყველაფერს. აუცილებლად, თუ თქვენ თავი ვერ შეიკავეთ, აუცილებლად მიმართეთ ბავშვს და დაელაპარაკეთ, რომ ეს საკითხი შენ არ გეხება, შენს გამო არ ხდება. ხვდები, ეს უთხარით აუცილებლად. ჩვენ ვარკვევთ სხვა სიტუაციას და აქ ხმამაღლა ლაპარაკმა მოგვიწია, ან საჭიროა, რომ ხმამაღლა ვილაპარაკოთ ერთმანეთში. ამ დროს ბავშვი წყნარდება, ის უკვე თავის თავს აღიქვამს, რომ მეც აქ ვარ, მომაქციეს ყურადღება და მითხრეს, რომ მე ჩემზე არ არის დამოკიდებული ის, რომ ისინი ჩხუბობენ. იმიტომ რომ ბავშვი ყოველთვის თავის თავს ადანაშაულებს, ყოველთვის, იცოდეთ. თუ კი ოჯახში რაღაც წიოკი ხდება, ბავშვს გონია ეგრევე თავისე თავთან მიაქვს ფიქრები, რომ მე ხო არ ვარ დამნაშავე სადღაც. ამიტომ აუცილებლად ბავშვს რეაქციაში კი არა და ინტერაქციაში შედით ბავშვთან და უთხარით, რომ შვილო, ეხლა ჩვენ ესე ხმამაღლა საუბრობთ, საჭიროა რაღაც საქმისთვის, მაგრამ შენ არ გეგონოს, რომ შენ გამო ჩხუბობთ. ან თუ მის გამო ჩხუბობთ, მაშინ ძალიან ცუდი, თუ მის გამო ჩხუბობთ, იმიტომ რომ ბავშვის გამო არ უნდა იჩხუბოთ. მაინც უთხარით რაღაც და აწყნარეთ ბავშვს, აუცილებლად ჭირდება. მე როდესაც გერმანიაში ჩავედი, 2004 წელი იყო პირველად, კულტურული შოკი რომ მივიღე მაშინ, იყო ის, რომ ყველაზე მეტად რაც მომეწონა, იმას მოგიყვებით რა, მე მომეწონა ბავშვებში, უბრალოდ ოჯახში ესეთი რა, სუფრაზე ერთად ვისხედით სუყველა აბსოლუტურად, აქ ბავშვი ცალკე არ იყო და მშობლები ცალკე არ იყვნენ, ამიტომ ყველა ბავშვიც იყო იქ და როდესაც ბავშვი იწყებდა საუბარს, ყველა ჩუმდებოდა. განაის რომ მოდი ჯერ ჩვენ ვილაპარაკოთ და რაღაცა გავარკვიოთ ერთმანეთში საქმეები და ბავშვი რამდენჯერ დაიწყებს ლაპარაკს, წამოიწყებს არამიყურადღებას, რო არაქცევს ხოლმე, ესე კი არ ტოვებდნენ. როგორც კი ბავშვი წამოიწყებდა ლაპარაკს, ეგრევე ჩუმდებოდით ყველა.
და როცა ერთხელ არ გავჩუმდი, საყოდური მივიღე მე, რომ ბავში როცა ლაპარაკობს, შენ არ უნდა ილაპარაკო. ხდები და ეს მართალიც იყო. როდესაც რატომ გეტყვით? იმიტომ რომ ბავში იწყება პროცესი, აზროვნების პროცესი. ჩამოყალიბების პროცესი, როგორ ისაუბროს. მისთვის ძნელი არის ისედაც, რომ გამოთქვას ის, რასაც ფიქრობს, იმიტომ რომ ის ახლა სწავლობს და შენ თუ კიდე მამაზე უმატებ იმას, რომ არ უსმენ, ან ერევი, ან ეჭრები ლაპარაკში. ხო არის ხომ არ ვაცდით ბავშვს ლაპარაკს და იმის მაგრამ ჩვენ რო ვითქვით ხოლმე. არასწორია, მეგობრებო, იმიტომ რომ ბავშვს უზღუდავ შენ ლაპარაკის სწავლის უნარს. და შემდეგ არ არის გასაკვირულობა, რომ ბავშვები თქვათ აღარ ლაპარაკობენ ხოლმე. ან ვეღარ ლაპარაკობენ ხოლმე, ან ესე შეცდომებით ლაპარაკობენ ხოლმე. ხო, არის ესეთი შემთხვევები. ამიტომ ვიზია დამოკიდებული, მე ამას კიდე დაამატებენ ხოლმე. ეს რა გამიჩნდა, ვერ ლაპარაკობს. ხო, ზოგიერთი ხეპრე დედა ამას ამბობს ხოლმე და დაამატებს, რომ აი ბავშვის ბრალია ვითომ, რომ ვერ ლაპარაკობს რა. ან ბავშვის ბრალია თურმე, რომ რაღაცას აფუჭებს. ან ბავშვის ბრალია თურმე, რომ არაფერია სუფთა მაიკა. ხდები რაღაცა ისეთ საოცარ რაღაცებს დააბრალებ ხოლმე ბავშვებს, რომ ბავშვი არაფერს უაშია და ბავშვს მართლა გონია თავი მერე ნახე რა ცუდი ვარ. დედა ჩემი ხანდახან მიბრაზდება ხოლმე, ნუ ლაპარაკობ ჩემზე და მე თქვი აბა შენ რაც რაც აკეთე, მე თქვი როგორ გეგონა, ისე გაივლიდათ ხო? ჩაივლიდა მე თქვი ეს. რასაც დასწეს, იმას მოიმკი. ხლა ეგრე არ არის. რა თქმა უნდა, ადამიანი ცხოვრებაშივე უნდა დაიწვას იმ თავის ცოდვებში, რაც ჩაიდინა, თორე თუ არ დაიწვი აქ, იქ რომ გადახვალ, იქ დაიწვევი, ხო? ცეცხლში ჩავარდა, სხვას კი არაფერს არ ინიშნავს. მართლა ამ ცეცხლზე კი არ არის საუბარი, ღუმელში რო არის. იქ განცდაზეა საუბარი, რომელშიც იწვი. პირდაპირ იწვი, იმიტომ რომ შენ განიცდი შენს ცოდვებს. თუ გქონიათ ეგ მომენტი თქვენ ცხოვრებაში, რომ რაღაცა იცით, რომ არასწორად გააკეთეთ და აი ამის შეგრცხვებათ, ხო, იწვით მთლიანად. აი ეგ არის მაგწვაზია საუბარი, როდესაც ჯოჯოხეთში მოხდებით. ეს მნიშვნელოვანია ბავშვებს, ანუ ბავშვები არიან ყველაზე დიდი რესურსი, რაც ადამიანმა შეიძლება ამ დედამიწაზე წარმოქმნას ან დატოვოს, არის ბავშვი. ეხლა ის სადღაც წავიკითხე, რომ ყველაზე დიდი რესურსიო დედამიწაზე, რაც იქნებაო, არის ბიომეტრიული მონაცემებიო. არა ფული, არა ოქრო, არა რაღაცა ბიტკოინი, არამედ ბიომეტრიული მონაცემები. ბიომეტრიული მონაცემები, რომელიც ექნება ბანკებს შენახული. იცით რა არის ბიომეტრიული მონაცემები? აი ახლა მე როგორ გამოვიყურები, როგორ საუბრობ, რას საუბრობ, რანაირი წარბები მაქვს, რანაირი პირი მაქვს, რანაირი საუბრის მანერა მაქვს. აი ეს არის ბიომეტრიული მონაცემები. რაც დასჭირდებათ მერე უკვე ალბათ და უკვე ახალი რა ქვია მაგას? სისტემა, რომელიც ფულს შეცვლის, არის ბიომეტრიული მონაცემები და შენი ნიჭი. შენი ნიჭი თუ არა, ყოველ შემთხვევაში ვიღაცის ნიჭი, რომლის ნიჭიც ვიღაცამ ჩაიწერა და რომლის ნიჭიც არის ვირტუალურ სამყაროში. საინტერესო ცხოვრება გველის, მეგობრებო, მერწყულის ერა დაიწყო. მერწყულის ერა არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი, ჩვენთვის ახლა წარმოუდგენელი ერა, როცა ჩვენ მართლა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე ისე მოხვდებით, რომ არ დაგვჭირდება გაფრენა. ხო და ეს არის სწორედ ის ჟამი, როცა ჩვენ ვუახლოვდებით ბოლო ჟამს. ხო და ბოლო ჟამზე რო საუბრობ ხოლმე, მეგობრებო, ნუ გგონიათ რომ მე ვსაუბრობ რაღაცა ერთ წელზე, ორ წელზე ან 10 წელზე, ხო? ნახე ბოლო ჟამის მდგომარეობა, ერთი დღე ვითარცა 1000 წელი, მე ამას ესე აღვიქვა. ერთი დღე ვითარცა 1000 წელი. ეხა ეს 1000 წელი უკვე დაწყებულია, როდის ღმერთმა იცის.
Da, mi-e picro pro mehla vart ragața ese da hloibit, mi-a hloibit, șuida siț eli gaulili, amata slidan, ata siț lidan. Da, cu cea sama siț eli, ha, sama siț eli arski. Magra mehla ese gașgherdaro. Armoudgen la tizerdebao. Helonul intelect is niadagzet, armoudgen la tizerdebao, is ciana picrebi, rascion condao. Da, adretul cu cei de voda aticeli, ehla cu cei de pa, erti dreu, anerti tveoho, ai da, hlobite se da, armoid, ginet, zrogor caris, natkami, bolojam, drodačkar de ba, igiven, anu, ukoje, sahezia, da, dačkare, bat, magas, nișna, osrom, roca, adre cu cei de voda aticeli, ragaci, zganui, tarebis, misahzevat, ehla cu cei de pa, erti dreu, ho, erti tve. Tuki, asi dreu. Odzdati dreze chamovita dablat, armoidine samasiceli ramnen dreze chamova, ho? Aserom erti drevitar zaata sicelim, holod gmert maiciso, rodista rogor mohtebao. Esari storit magazin atkamirom. Nishnebit ceic noba koveli veo, anus, tlad brmadarik nebit, ho eserodkat. Da, vinc nishnebit ceic nobsois da ina hauso, da vinc ver da ina hauso, isik neba brmadak ruo. Da, akidan daiqo saubari, chema bavshva rom kitkha deda qurebi rashi gvchirdebao. Qurebi rashi gvchirdebao, kho? Saintereso kitkhva, bavshis mier dasmuli, 3 tslis bavshis mier dasmuli kitkhva. Ekha nebismer tkuengani am kitkhvas ar dasvavda darzmunebulva 100 tseli. Qurebi rashi gvchirdeba. Kho, vijit rashi gvchirdeba. Magram vismet da ar gvesmis. Așa bine ni s-a luat o problemă, Criste. Auzile bătut noi s-a luat, ce-n păușe bici, că nimic de obrom. Ce-n cu iarna vas s-a luat păușe bici. Răgătă e bună vas s-a luat, mă gram, că iarna șev zgudot, da. Ră unda e vis s-a luat păușe bici, că nici mă gubă, ta vii supali azrovneba. Mă gălătă, ce-n geubne bă, da, de da, ro, ez răg itua dasui. Sulelurik itua. Da, încă ce am ughi calip de azi ratron, me, sule lupit hot suisme, uite, jobia sa ai tot arapeli kit hot dausua. Gana gare sam caros, șentau sa caros sau cu kit hot schodebi, imitor, șentau și ucoi aici și ghepare, rusule lupit hot sva. Ai es dogme bime cu preborat ce aguci ce de stau și uazrot, ho, es o la perioadă davan griot. Rom, ahridan dauit scot azroneba. Dauit scot azroneba. Merodisat liquidi dogma dawar cu ce YouTube canal, liquidi dogma nici nu soleta iam dogme bis tangrevas, tangrevas, ahridan gad ahkma samsam karosi. Da, ertet monazuns ca ugzaune romet cu tko eras picropt met ki am arhzet ko. Masmere, am adamien mai se tiram emomțero, rasunav picropt de oș cvenț religia se țina ap de gepao. Da, mă uit că romet cu toate religiile s-au ajuns în alte gepa. Islam parte toate pietre cahelele, ma daici scot azrovne ba. Ara mă cobrebo. Cristianul bazarit în alte gepa parte toate pietre cahelele azrovne bis cona. Pirikit. Cristianul ba pida pietre geubne ba. Criste rom iazrovne șenit, iazrovne tavat. Da, nu dacți de ba nurt mama oda nurt vigata meupe imi s-a tuit rom șen azrovne ba șegetlos. Şen tavad iazrovne. Da, dresdreobit, ძალიან ბევრი სახში ზის, ეს მაზიარებელი მორწმუნე მრევლი და ანტიდეპრესანტებით იჭყიპება და როდესაც ეტყვი რომ თქვათ გადი, რამე სიახლე ნახე, გამხიარულდი, მხიარულება ცოდვა. ესე აზომბირებენ ხალხს, მეგობრებო, დღესდღეობით. Არ ვიცი გამისნულად თუ გაუმისნავად, ცნობიერად თუ არაცნობიერად, მაგრამ მე აშკარად ვხდები, რომ ეკლესიამ მაგრად გაუბერა. Ხალხი უკვე, რომელიც ეკლესიაში დადის და ეზიარება, ან ანტიდეპრესანტებზე ზის, ან ნერვოზი აქვს და ტიკი ციკები შირს და ბატყუარა და გადამგდებია და რა ვიცი ათასი რაღაცა და ათასი რამე კიდე რა და mă interesează ერთი რა, mă interesează ძალიან რაზე მუშაობს ეს ეკლესია. Anu, მაგაზე მუშაობს, რომ ხალხი და depresivos, anu,
დააზომბიროს და დაადებილოს. Მე ამას ხედავ მხოლოდ ადამიანი არ მინახია მე ეკლესიის მიერ გადარჩენილი. არ მინახია მე მართლა. დღესდღეობით. ადრე შეიძლება ხდებოდა ესეთი რაღაცები, მაგრამ გადარჩენილი ადამიანი ეკლესიის მიერ სამწუხაროდ, თორე რა, მე არ გამეხარებოდა ადამიანების გადარჩენა. მნიშვნელოვანია ბავშვები აღზარდოთ სწორად. ეხლა არის ესეთი ტენდენცია შემოსული, რომ აი იქაც ატარო ბავშვი, იქაც ატარო, იქაც ისასწავლო, ისასწავლო, ისასწავლო და გადატვირთო და გადაწვა ბავშვი უკვე 6 წლის ასაკში, ისეთ გამოთვლებს აკეთებს, რომ გარეკილი აქვს რა, ხელებით რომ ითვლიან ხოლმე. არ ვიცი, მე მგონი დამაზიანებელი უფრო ვიდრე რაღაცას, რაღაცის მომცემი, იმიტომ რომ ეგეთი ბავშვი იზრდება ბიორობოტი. მეტი არაფერი. აზროვნების უნარს კარგავს, შემეცნების უნარს კარგავს და არის მხოლოდ გადასული სწავლაზე, სწავლაზე, სწავლაზე და როგორც შინელები 6 საათი რომ დასავენ ბავშვს და ტანჯუ ატან რა ვისავით სადისტივით უნდა უკრან ამ ბავშვებმა და გამოდიან მერე ზომბირებული ბავშვები, რომ იმის გარდა არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ, ან ცხოვრებაში თავის გამოვლინება არ შეუძლიათ. იციან, რომ мама მასწავლა იქ რომ უნდა უკრას 6 საათი და უკრავენ 6 საათი, პინპონგი უნდა ითამაშოს 6 საათი, პინპონგს ამაშებს 6 საათი. ამისათვის ჩვდებით ჩვენ დედამიწაზე, რომ პინპონგი ვითამაშოთ და კლავიატურაზე პიანინოს უკრავდეთ? ამისათვის ჩვდებით ჩვენ დედამიწაზე? ამისათვის რეინკარნირდებით? აგერ პირდაპირ წერია, ახლა დღეს ვკითხულობდი კიდევ ახლიდან მეფის ტყავასანს და აგერ გეტყვით რა, სად არის რეინკარნაცია, კიდევ ნახსენები. ჰე ღმერთო, ერთო, შენ შეხქმენ სახე ყოვლისა ტანისა, შენ დამიფარე ძლევა მეც დათრგუნვად მე სატანისა, მომეც მიჯნურთა სურვილი სიკვდილინდე გასატანისა, ცოდვათა შემსუბუქება მუნთანა წასატანისა. საწასატანისა. სად საწავიღებ ცოდვებს? ხო? ცოდვათა შემსუბუქება მუნთანა წასატანისა. აი ეს მე პირდაპირ მივიღე იმისათვის, რომ რასაც წაიღებ, იმას მოიტან ისე. როგორც გახვალ ამ დედამიწიდან და რა ცოდვებიცაც წაიღებ იქით, მოსვლისას იგივეს მოიტან. და მიჯნურობა ვერავინ ვერ გაიგო თურმე რა სიტყვაა რა, იმიტომ რომ აქ ახსნაში არ წერია მიჯნურობა რა არის. ხო და ძალიან საინტერესო დასაწყისი აქვს მიჯნურობასთან დაკავშირებით. და პირდაპირ გამოვიყენებ ამას ჩემი ფილმისთვის. მომეწონა. ნუ იქ აღწერს რა, რომ მიჯნურს თურმე არაფერი არ შველისო რა, გარდა ველზე გასვლისა და იქ თავის გრძნობების გამოშვებისაო, ანუ გრძნობებთან განტვირთვისა. ხო და მიჯნურობა, ანუ თან ევედრება, რომ მომეც ბოლომდე გავტანო, ანუ ბოლომდე სიკვდილამდე მივიტანო ეს მიჯნურობა. ანუ წარმოიდგინე, ადამიანი არის როგორ მდგომარეობაში, იცით? ვინც დაწერა ეს, რუსთაველი იყო თუ ვინც იყო, ადამიანი არის ესეთ მდგომარეობაში, გამიჯნურდა და აღწერს მიჯნურებას ესე, რომ არაფერი წამალი არა აქვს ამ გრძნობასო, ისეთიო რომ გიშველოსო. ერთადერთი რითიც დაიოკებ თავს, ეს არის ველზე გასვლითო რა. და როდესაც შენ წარდგებიო შენი სატრფოს წინაშეო, არც უნდა შეიმჩნიო, არც უნდა გემჩნეოდესო, რომ შენ მიჯნური ხარო. და ეს სულ სხვა რამეაო, არა მიჯნური არ გამიგიე მე ისეთიო, რომ დღეს ერთი მოსწონდეს ხვალ სხვაო ხდები და
თუ კი ესე არისო, ეს მიჯნური არ არისო და ანუ ისე აყალიბებს ამ ყველაფერს, რომ ანუ შენ მისი სიკეთე გიხარიაო მხოლოდ, ანუ ესე შენი სატრფოს სიკეთე გიხარიაო და არც არას მოელი სხვას მისგანო. Da, tipi არის როგორი გამიჯნურებული, იცი რომ აი სასოწარკვეთილი ადამიანი კი არა და თან ანუ კი არ უხარია, ნახეთ როგორი რამე არის. ეს არის ღთიური სიყვარულის ერთ-ერთი ფაზა, როდესაც შენ გააცნობიერებ რა, რომ თქვენ იცით, რომ მქონდა ტუპ სულებზე საუბარი და დუალურ სულებზე საუბარი. Ანუ პლატონური სიყვარულის ერთ-ერთი ფორმა არის ეს, როდესაც შენ ამ სიყვარულით თან სხივოსნდები, ხვდები? Და თან არის ძალიან დამთრგუნველი შენთვის, ანუ ტანჯვის ნიადაგზე გზრდის ეს სიტუაცია. ტანჯვის ნიადაგზე რა, ეხლა როგორი ტანჯვა? ატანის ნიადაგზე, უფრო სწორედ, ნახე, ტანჯვა არ ეკუთვნის მაგას. ატანა, ანუ გრძნობის ატანა, რომელიც გზრდის შენს თავში და ღმერთთან გაახლოვებს, რომელიც ასევე სასიამოვნოა და აუტანელიც არის რაღაც შემთხვევაში, ამიტომ გვია ატანა. ამის ნიადაგზე ეს მიჯნურობა არის ეს პროცესი, როდესაც შენ განიღმრთობი, ანუ შენს ფიზიკური სხეულიდან უკვე გადიხარ, შენ აღარ გჭირდება შენი ფიზიკური სხეულის გამოყენება იმისათვის, რომ შენ სატრფოსთან იყო, არამედ შენ უკვე შენ სატრფოსთან ხარ და ამით შენ უფრო და უფრო უახლოვდები იმ უზენაეს აზროვნებას, ანუ ღვთიურ აზროვნებას. ეს არის უნიკალური რამე, რაც ეს წიგნი რასაც გვაძლევს, ხო? მე ამას განვიხილავ და არავის არ განვიხილავს სხვათა შორის. გასაგებია, რომ სასიყვარულო ურთიერთობით და ის და ის და ის და, მაგრამ ეს სულ სხვა რამეა, მეგობრებო. ამაზე ჯერ საუბარი არავის არ დაუწყია და მე მგონი მე დავიწყებ ამაზე საუბარს. იმიტომ რომ როდესაც მიჯნურობაზეა საუბარი, აქ არის ერთ-ერთ საიდუმლოებაზე საუბარი, რომელიც ხდება აი ამ ეზოთერულ სამყაროში, როდესაც სული ერთ დროს ერთი იყო და გაიყო შემდეგ ის დედაკაცად და მამაკაცად, ადამს გამოიყო ევა და შემდეგ ის თავის თავად დაიშალა. რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც ისე გვინდა დავუბრუნდეთ ედემის ბაღს, უნდა შევძლოთ გაერთიანება ამ სულთან ერთად, ხომ? თუ კი შენ ესეთი მომენტი იყო, რომ დასაბამიდან დღემდე, ხო, სულებს ესე იოლად არ ახვედრებდნენ ერთმანეთს. აი მაგალითად, თუ კი სული, ეს გაყოფილი სული ქალისა და კაცის ფორმით ერთმანეთს შეხვდებოდა, ეს შეიძლება რამდენიმე ათას წლეულში ერთხელ მომხდარიყო. ესე იშვიათი არ იყო სულების შეხვედრა და მე ვფიქრობ, რომ აქ იყო სწორედ ეს მომენტი, როცა მე-12 საუკუნეში თამარს თავისი დუალური სული და ტუპი სული შეხვდა სწორედ ამ შოთა რუსთაველის სახით. და ეხლა რა ხდება, ნახეთ, ეს რას გვაძლევს? ანუ გვაძლევს იმას, რომ აქ იწყება უკვე გასხივოსნება ადამიანების, ნახე, ერთი სულის გამთლიანება იწვევს უკვე იმხელა ძალის ამოფრქვევას ამ დედამიწაზე, სინათლის გამოფრქვევას, რომ შენს გარშემო 10 და 20 კი არა, 100 და 1000 თავი განათლდება, ხვდებით? ნათდება მათი თავები, ანუ აზროვნებაზე აქ საუბარი, ხო? როდესაც აქ ამ საკითხზე გვაქვს საუბარი, რომ იყო თუ არა შოთა რუსთაველი თამარის მიჯნური, უყვარდა თუ არა შოთა რუსთაველს თამარი, ჩვენ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შოთა რუსთაველს თამარი კი არ უყვარდა, შოთა რუსთაველი თამარში იყო გამიჯნურებული და ეს გამიჯნურება კიდევ აგერ აღწერე, რასაც ნიშნავს, რომ აქ არის აბსოლუტურად ხორციელის მიღმა გასვლა და ეს არის ზეციური სამყაროსთან შეერთება იმის ნიადაგზე რომ თამარს ქონდა ის თამარი იყო იმ სიტუაციაში, რა სიტუაციაშიც იყო, ხო? და როდესაც თქვათ, ეს ორი ადამიანი გასხივოსნდა და მათი სინათლე მოიფინა იქაურობას, აგერ ჩვენ დღესაც ვხდებით ამ ციკს, ხო? მე-12 საუკუნიდან დღემდე რამდენი საუკუნე გავიდა და რას უშვებოდნენ ამ ციკს? წვავდნენ, ხევდნენ, რა ვიცი, 1000 მტერი ყავდა და მაინც მოაღწია ჩვენამდე, ნახე, დრო გაარღვია.
ამ სინათლემ დრო და სივრცე გაარღვია, რასაც ქრისტე გვეუბნება, რომ თუ კი შენ დროს, სივრცესა და მატერიას გაარღვევ, შენ უკვე შეერთებული ხარ ღმერთთან. Da, ეს სწორედ მაგის მიმანიშნებელია, რომ განა მარტო საქართველოში მოხდა ეს. Ყველგან, ბევრგან მოხდა იმ დროს, მე-12 საუკუნეში, მაგრამ რატომღაც ვერ გაარღვიეს მათმა, ანუ ვერ მოახერხა იმ დროინდელმა სინათლემ სხვა ქვეყნების მიერ შემორჩენილმა რომელიღაცა ნაწარმოებმა ან ხელით რაღაცი ნაკეთებმა რაღაც ისტორიამ ვერ მოაღწია ჩვენამდე გარდა ჩვენი ვეფხის ტყაოსნისა. იმიტომ რომ მე-12 საუკუნის ნაწერებიდან ამხელა უნიკალური ნაშრომი არცერთ ქვეყანას არ აქვს შემორჩენილი. Შეიძლება დაწერილა, მაგრამ არ შემორჩენილა, ხო? Ამიტომ მე ვფიქრობ რა, რასაც მთელი ეს დემონური სამყარო უშლის ხელს, არის სწორედ ამ სულების შეერთება. ხო? ამაზე რამდენი მაქვს თქვენთან ერთად ლაივში ამაზე ნასაუბრი. Დუალური სულებისა და ტყუპის სულების შეერთება. Გადახედეთ, ვისაც არ გაქვთ ნანახი, ბევრი ვისაუბრი ამ თემაზე. Da, ეს სწორედ არის ის იმ წიგნის შედევრი, იმ მიჯნურობის შედევრი, რაც შემდეგ შემოგვჭა. Ეხლა რაც შეეხება მიჯნურობა, მიჯნურობა აი ვთქვათ მარტო ის კი არ არის, რომ გრძნობაზეა დავღარებული. Ის გრძნობა, რა თქმა უნდა, თავისთავად მოითხოვს განსწავლას, ანუ შემეცნებას, სწავლას, გარკვევას ამა თუ იმ საკითხებში, არა მხოლოდ მართლმადიდებლობაში, არამედ ყველა საკითხში, აბსოლუტურად ყველა საკითხში, ხო? Da, რა თქმა უნდა, თავისთავად ეს არ იქნებოდა მისაღები რელიგიისთვის, იმ დროინდელი ბიზანტიური გავლენის ეკლესიისთვის, რომელიც თამარის მერე უკვე იწყებს ძალიან დიდ რეფორმებს თვითონ ეკლესიაში და თამარის დროს კიდევ ვერ ახერხებდნენ მაგას, იმიტომ რომ ამას ხელს უშლიდა თვითონ თამარი და თავისი საძმო, თამარის საძმო, რომელიც თვითონ გარშემო შემოიკრიბა თამარმა და ამით გაძლიერდა, თორემ პირველი 10 წელი საერთოდ თამარს არავინ არ ალაპარაკებდა და არც უფლებას აძლევდა რომ რამე სიტყვა ეთქვა. Da, რა თქმა უნდა, ამის ნიადაგზე ეკლესიას არ დაევასა ის, რომ ესეთი რამე შეიქმნა და სწორედ ეკლესია დევნიდა ვეფხის ტყაოსანს. Დღეს უკვე აღიარებენ, რომ ეს არის მეორე სახარება, მაგრამ იმ დროს არ თვლიდნენ, რომ სახარება იყო. იმიტომ რომ როგორც გითხარით, რა, აქ უკვე ძალიან დიდი პოლიტიკა იყო ეკლესიაში შესული. Da, არაწყობდათ განათლებული ადამიანები, რაც თამარის დროს იყო და ყველანი დახოცეს, ვინც კი განათლებული იყო და გასხივოსნებული იყო. Da, მოიშორეს ყველა თავიდან და მერე ისევ თავად მოაჯდნენ ეკლესიას და აგერ სახეზე გვაქვს რაც ხდება ეკლესიაში დღეს. დღეს დავასრულებ ხა მეგობრებო ამ საუბარს და გავაგრძელოთ სხვა დროს. Tu ce mi bavši se da gusos, si se ca interesu kitkos rugus dres, da sa kurebi la shik čirdebao, kurebi imi sa tu smoku cah mertma, rom gana marto gusmodes, aramet ševi gnot kidec ra gusmis. Ka ševi mecnot, da ševi gnot. I shin agani, ho? Shin agani, shin agan, ši ševi mecnot. Shin agani. Шина гани. Нахэ шида гани. Картули ситқо, картули хо ძალიან საინტერესო ენა. Ганзе гавидава ენი. Ани იყო პირველად. Мере იყო бани, гавида ганзе, авида донезе და ასე შემდეგ, ხო? Асеве ту шина ганში шева ситқва და დამკვიდრდება, ის გაიგებს და ის შეიმეცნებს და თუ შინაგანში ვერ შევიდა, მაშინ გარეგანში გავა ისე. Კარგი, წავედით ახლა ბევრი არ ვი ფილოსოფოსოთ. გემშვიდობებით, ბედნიერ საღამოს გისურვებთ 7 ძილს და გასხივოსნებულ სიზმრებს.
მე ერთხელ ვთხოვე ღმერთს რომ გამაგებინე, მე თქვი რას ნიშნავს ეს სიტყვა მიჯნურობა თქო და გამაგებინა. თქვენ სთხოვეთ ხოლმე ღმერთს ესეთი რაღაცეები და მოგეცემათ. წავედი ხა გაკოცეთ ყველას.